Институты с гуманитарной акцией Бершуэчи добрал до беби сахамцы поушишуэби сам сахурис мисамарти Тевразис институты с армомадген лебисуси станам шонепс посахле базе зецолаши адана шауле бендац хадеберу магниш нули органот гэмдэ гопили хэли суплебис гавленис куэшим гопеба темис детали бинахет гванца долуэшулис мирмом задебул сюжечи. Эрти килограмми макарони, цицибура, шакарида, эрти литри зети, Евразис институтис мир, чатаребули, гуманитарули, акции спарглипши, дгэс даахлобит, орасма оджахма мейго. Акция сопел Бершуэчи гаймарта, тумца гуманитарули дахмарба, зэгдулеце де кирбалшим цхороблебмац мейгэс. Рогорц акциис организаторэби ганмартавен, амсами соплидан, ораси укидуресад гачирвабули оджахи шеерчеда, дахмарбис мимгэбэ пиртасиец, შესაბამისად წინასწარ შედგა. Თუმცა ბენეფიციარების ამ ფორმით შერჩევა მიუღებელი აღმოჩნდა ზეგდულეთის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულისთვის. ზაზა მუზაშვილი ჰუმანიტარულ აქციაზე მივიდა და ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენლებს განუცხადა, რომ მსგავსი მოკრძალებული ჰუმანიტარული აქციების ჩატარების შემდეგ ბევრი ადამიანი უკმაყოფილო რჩება. Мы чем и сатмали, я рисую, фарапы. Им там бюри, мы чего укома копили. А кто на рату, джок сами манкат на укане я отдал. Ой, сейчас всех мареби. Ай, хлопал, убедурим. Ари, гартулеба, рагаца, им азеру, гречиха, давари. А я сари, убедурим, сакартулеба. Там халхма, он дагай его, спойлал, халху, раз и дгэши икнеби, цу сана мармогуардеба урти ерта. Моди, супелас да уригут машин, эстер, ту эгрия, да армина и сет эулеби. Рацагов, супелас уригевт, кацу, ай, рад, орас ожахзе чамо витанет. Титок, титок. Ора, кам мере, цхоробс, орас ожахи, марто кирбальче, да, эса, отхас, отзадац рау. Фера, твит, гачере були халхи вица. Ак арис, шуидаси ожахи. Ам сабуши цхороб, шуидаси ожахи. Су, лакада кирбальче. Ах, дархинла, дархине були, кармовий до дехла, гет мешок. Ай, він царе, пойла, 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 Зиме социалури пиробабис мконе мусахлеубис холодом цире нацелистуис итвалистинепс. Рац дахмарабис гареши дарчинел та протест итос. Ам дгомарубиден гамоцавос тавад акциис организаторэби хелисуфлебис гаактиурэбаши хедавен. Мати ткмит, сгавс хуманитарул акциебс ам суфлебши хелисуфлебац унда мартавдес. Магалитет арасамторубо организациис, эртиани сакартвелустуис мебрзолта кавширис тамумждомаре Гиви Ванишвили тулис ром конфликтис пира суфлебши мцхоуреби адамианэбис Гомаровбис гаумджобесебезе схвадасхва арасамторбо организациебмац унда изрунон. Укидивресат гачирвебулия мусахлеба. Тунац эс мциреди дахмареба, эс ар арис рагац мизерулия, маграм. Майнц цдилот ро рагац эрат элементарулат шевумсубукот. Агла чвен ара варт хелисуфлеба да ара гвакс рагац бюджети гарковули ро рагац эрат упро мети гавакетот, маграм. Ай ткен титон хедав да игет ро ай амитиц ки кмакопилеби ари анес. Убраут элементарулат ро мцмовидет. Кираш ертхелац ро амовидес. Небисмери арасамтаробо организация да гаесаубро самосахлебас. Эсец уко диди шуеба ам халкис. Евразис институты წარმომადგენელთა განცხადებით, ისინი მსგავსი ჰუმანიტარული აქციების გამართვას მომავალშიც გააგრძელებენ. აღნიშნულს დადებითად აფასებენ ადგილობრივებიც, როგორც ისინი ამბობენ, სოფელში არსებულ მძიმე სოციალურ ფონზე მათთვის მცირედი დახმარებაც მნიშვნელოვანია. Ай, ховертуру, это сусуп, да, хмариба, что это шеревать. Шудиру, она не сама, а майнц, как я шеревать, диди, маду, лебива. Теорима, качели были хахида. Рави, сева, райк, мабере, болоса, ховертуру, да, гвиди, вот это сусуп, да, шеревать, как на мачен. Вичи, сукала, звучи, все спасие, вигуа, смаграм, инденат, ар, как тут, да, бахуэла, перзеро, уэла, перевики, да, раса, суки, да, их мараби, хахида, смаунда, диди, маду, лебива. Ადგილობრივების იმ ნაწილმა კი, რომლებმაც დღევანდელი აქციით გათვალისწინებული ჰუმანიტარული დახმარება ვერ მიიღეს, ახალი სია შეადგინეს, რომელიც ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენლებს გადასცეს. სოფელში განმეორებითი აქციის ჩატარებისას დახმარებას პირველ ეტაპზე სწორედ ეს ადამიანები მიიღებენ. აქვე, როგორც ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენლები აცხადებენ, დღევანდელ აქციაზე სპორტული ინვენტარის გადაცემა ბერშუეთის საჯარო სკოლისთვისაც იყო დაგეგმილი. თუმცა აქციაზე საჯარო სკოლის დირექტორი და არც მას
მასწავლებლები არ გამოჩენილან. აღნიშნულის მიზეზად აქციის ორგანიზატორები სახელმწიფო უშიშროების სამსახურის თანამშრომლების მიერ მათზე ზეწოლის განხორციელებას ასახელებენ. Ჩვენ მაგალითად ბავშვებს ჩამოუტანეთ ბურთები სკოლაში, რომ გადავცეთ და აი ამასთან დაკავშირებით ზოგიერთი პირი საჯარო მოხელე თქვა თუნდა ყოფილიყო და არ არის ელემენტარულად შეშინებულია შემძრალია სადღაც. ასევე უშიშროება ყველაზე სამარცხვინო რაც არის, რომ გორში უშიშროების სამსახური დაკავებულია იმით, რომ აქ ხალხი დააშინოს, რომ არ მოვიდნენ და არ აიღონ თავიანთი დახმარება. აი ამაზე არის ლაპარაკი, მეტი არაფერი, ეს არის სამარცხვინო. Ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენლები ამ საკითხის გარკვევის მიზნით აქციის დასრულების შემდეგ სახელმწიფო უშიშროების სამსახურის რეგიონულ სამართველოში მივიდნენ. თუმცა სამართველოს უფროსი გიორგი ხუხუა სამსახურში არ იმყოფებოდა. სხვა თანამშრომლებმა კი მათთან საუბარი არ ისურვეს. აღნიშნულის შემდეგ ევრაზიის ინსტიტუტის პროექტების მენეჯერმა შოთა აფხაიძემ განცხადება გააკეთა და სახელმწიფო უშიშროების სამსახური ყოფილი ხელისუფლების გავლენის ქვეშ მყოფ ორგანოდ დაასახელა. ნაციონალური მოძრაობის წევრები წნეხში ამყოფებენ და ზუსტად აშანტაჟებენ და ეუბნებიან, პირდაპირ მითითებებს აძლევენ და შემდეგ უკვე ესენი დაბნეულები მიდიან და მოსახლეობას ესაუბრებიან ჩვენზე გაუაზრებლად და სულელურად. მე მინდა კიდევ ვთქვა, რომ ეხლა მე ნამდვილად არ ვიცოდი აქ ვინ იყო სუსის ხელმძღვანელი და აღმოჩნდა, რომ ეს არის ხუხუა, პიროვნება, რომელიც კუდში მუშაობდა და ჯგალათი იყო და მეგის ქარდავას მეგობარი არის და დათაახალა ესი. რაზეა საუბარი საერთოდ ამ ადამიანთან? რა სიკეთეს უნდა მოელოდეს ეს რეგიონი მისგან? შოთა აფხაიძემ ყურადღება სახელმწიფო უშიშროების სამსახურში საკადრო ცვლილებების განხორციელების აუცილებლობაზეც გაამახვილა და ხელისუფლებას ამ უწყებიდან ნაციონალური მოძრაობის დროს დასაქმებულთა გათავისუფლებისაკენ მოუწოდა. ჩვენ ვეცადეთ ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენელთა ბრალდებებთან დაკავშირებით მოგვესმინა თავად გიორგი ხუხუას კომენტარი, თუმცა მასთან დაკავშირება ვერ შევწერით.